საქართველოს ახალი მთავარი პროკურორი ყავს ოთარ ფარცხალაძის შემდეგ პოსტი გიორგი ბედაშვილმა დაიკავა. იგი თანამდებობაზე ირაკლი ღარიბაშვილმა თია წულუკიანის წარდგინებით დანიშნა. მთავარი პროკურორის კანდიდატურა შეირჩა მისი კვალიფიკაციის, პროფესიონალიზმისა და კარგი რეპუტაციის მიხედვით. ეს განმარტება ქვეყნის ახალი პროკურორის დანიშნა საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურის მხრიდან მოყვა. 32 წლის პროკურორი ერთ-ერთ მაღალ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე 2006 წელს დაინიშნა. 2006-2008 წლებში გიორგი ბედაშვილი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ფინანსური პოლიციის აჭარის სამმართველოს გამომძიებლად მუშაობდა. ადვოკატთა ნაწილისთვის საქართველოს მთავარ პროკურორად გიორგი ბედაშვილის დანიშნა მიუღებელია. დავით ჯაფარიძე ამბობს, რომ როგორც საზოგადოების, ასევე საქართველოს პრეზიდენტის სურვილი იყო, ამ თანამდებობაზე კახი კახიშვილი დანიშნულიყო, რაც მისთვის უცნობი მიზეზის გამო პრემიერ-მინისტრმა არ გაითვალისწინა. ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ იგნორირებული იქნა საზოგადოების თხოვნა, ადვოკატების, მთელი სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობოების თხოვნა და არ იქნა დანიშნული საქართველოს მთავარი პროკურორის პოსტზე თანამდებობაზე კახი კახიშვილი. რაც შეეხება ბადაშვილს, მის შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამ პიროვნებას არ ვიცნობ და მის შესახებ არც კარგი მსმენია და არც ცუდი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ქვეყნის პირველი პირი და ძალიან კარგი პრეზიდენტი ყავს ჩვენ ქვეყანას, როდესაც ბატონი გიორგი მარგველაშვილი ითხოვდა და თხოვა პრემიერ-მინისტრს, რომ დაენიშნა ამ თანამდებობაზე კახი კახიშვილი, ძალიან მიუღებლად მიმაჩნია პრემიერ-მინისტრის მიერ საქართველოს პრეზიდენტის თხოვნის იგნორირებას.